ბაპე ასკდებიან ეგოებით ერთმანეთს. ბელინგემი აღარ არსებობს რა. ბიჭო, ანუ შენ ყავს ბელინგემი, რომელიც მოდის ბომბარდირებს. მოდი აგიხსნი. რატო იცი აი ბელინგემი აღარ არსებობს ეს ტიპი გამოყოლა. შეადარე 2 სიტყვებით ლანძღავენ. შეადარე 2022 წლის ბელინგემი. პედრის აღმერთებენ, რა სტატისტიკა აქვს ასეთი რომ ბელინგემი მკვდარია. აი, მოდი სტატისტიკა არ მაინტერესებს. მარტო რიცხვებს არ უნდა უყურო. რიცხვზე არ არის. მან აქვს მნიშვნელობას რა ეფექტს ახდენს ფეხბურთელი ჩემი აზრით. როცა ნახევარმცველზე ვლაპარაკობ. ფეხბურთელი თავის ადგილზე არ დგას გუნდში. ანუ რეალი ხა ისეთ ადგილზე არის, არავინ თავის ადგილზე არ დგას. ამ კაცს მივდივარ მაგამდე, ხო შეიძლება ვთქვა. არაფერი. ანუ მაგ კაცის ადგილი საბოლოო ჯამში აღმოჩნდა, რომ ცრუცხვიანია. ბიჭო, რა ცრუცხვიანი არა. როგორც კი გახდა ტიპი. შეტევაზე არა, ნახე შეტევაზე. როგორც კი 4-3-3-ში გახდა ტიპიური ნახევარმცველი დაიკარგა. შეტევაზე ორიენტირებული თუ არ არის ბელინგემი თავიდან ბოლომდე და გასაგებია, დაცვა და ხალხობა ბაპემ ეგ ყველაფერი გააკეთა თუ არა ბაპეს მოსვლა. ბიჭო, არა მარტო ბაპეს მოსვლა, აი დაცვაში, რავი, ახლა ბაპეს მოსვლა. დაცვას თავი დაანებე, მოდი ჯერ ამას შევხედოთ. ნახე, ობიექტურად რო შევხედოთ 2 წელია რეალს დაცვა არ აქვს. შესაბამისად, დაცვა რო არ ყავს, მაგის გამო ნახევარდაცვაც არ ყავს, იმიტომ რომ ნახევარდაცვა დაცვაში თამაშობს.